ხარ. იმას გაუძალი, რასაც ამ ქვეყნად ვერავინ უძლებს. ჩემი შვილის მკვლელს ხელზე ვიამბორე. პრიამოს? აქ როგორ შემოაღწი? მგონი, ჩემს ქვეყანას ბერძნებზე უკეთ ვიცნობ. გაბედული ყოფილ ხარ. შემეძლო თვალის დახამხამებაში მომეკალი. მგონია, ახლა სიკვდილი შემეშინდება. ჩემი უფროსი ვაჟის სიკვდილს უყურე და ვინახე მისი ცხედარი ეტალით როგორ წაათრიე. დამებრუნე. ღირსეულად დაკრძალვას იმსახურებს ეს შენ ციცი. დამებრუნე. ბიძაშვილი მომიკლა. შენ ეგონე. რამდენი ბიძაშვილი ყრავს მოგული? რამდენი შვილი, მამა, ძმა და ქმარი, რამდენი მამაცუ აქილებს? მამა, შენს ვიცნობდი. ნაადრევა დაღესრულა. მაგრამ გაუმართლა, რომ შვილის სიკვდილი არ ნახა. ყველაფერი წამართვი. უფროსი ვაჟი მომიკალი, ტახტის მემკვიდრე, ჩემი სამეფოს მცველი. ვერაფერ შეოცული, ყველაფერი ღმერთების ნებაა. ძირედი მოწყალება გამოიჩინე. ჩემი შვილი იმ წუთიდან მიყვარდა, როცა თვალები გაახილა, სანამ შენ არ დაუხუჭე. ნება მომეცი მისი სხეული განუბანო. ნება მომეცი ვილოცო. ნება მომეცი თვალებზე მონეტები დავაწყო. უფლება რომს მოქცე. რომს გაგატანო. არაფერი შეიძლება. ხვალ დილით ისევ ჩემი მტერი იქნები. ახლაც ჩემი მტერი ხარ. მაგრამ პატივის წინ მას მტერიც იმსახურებს. შენ სიმამაცეს პატივსა. გარეთ დამელოდე. Еще в тебе тьма.